არის სკოლა ბავშვები, ესე იგი არ არსებობს საერთოდ. ეს საშინაო მდგომარეობაში არის და არაფერი აზრდება ეს ეკონომიკას. მეორე ხოლმე კოლხეთის გუნდს რომ ვეძახით ჩვენ ქალაქის კოლხეთს იცით ყველას ეძახიან კოლხში საერთოდ ვის გუნდს ეძახიან? კოლხეთის გუნდს და ქოთის გუნდს არ ეძახიან. ოკუპანტთა გუნდს ეძახიან. შვიდი რუსი ფეხბურთელია ჩამოყვანილი. შვიდი რუსი ფეხბურთელი. სულ 11 მოთამაშეა და შვიდი რუსი ფეხბურთელია ჩამოყვანილი. ტრეინერიც რუსია. დია, დია. 100%-იანი წილია მუნიციპალიტეტის, ხო? მე ის რა ქვია, გუნდა. ვის ჭირდება ეს ხალხი აქ ჩამოყვას? ვის ჭირდება? ვიღაცები ფულს ათეთრებენ, რაც უფრო მეტ იმას ჩამოიყვანებენ არ ემიგრანტს, უფრო ვიღაცები რაღაცას ფაქტობენ და ფულს ათეთრებენ. მარტვილში თუ შეიძლებოდა ფეხბურთის აკადემიის გაკეთება, ნუ თუ არ შეიძლება რომ ფოჩი გაკეთდეს. მოდი, თხოვოთ ერთი მიმართოთ პრეზიდენტს ფეხბურთის ფედერაციის ობიაშვილთან. დელეგაცია გამოიყოს და მიმართოთ ერთი. კაი, რადგანაც ფონდს არ აქვს ბიუჯეტი 15 მილიონი არ ბიუჯეტში, კი ბატონო, ვერაფერს გაგებ, მაგრამ ფეხბურთის ფედერაციას უამრავი მილიონებს რო ატრიალებენ, არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ფონდ შეუწყოს ხელი, სადაც აკვანი დაიწა ფეხბურთის, ეს ხო ფოთელების ძალიან მტკივნეული თემა აქვს. ეს ხო ფოთისთვის ღირსების თემა. ყველაფერი განადგურებული, ინფრასტრუქტურა საერთოდ არ არის. ოკუპანტის გუნდს რო ეძახიან, ეს არის ყველაზე დიდი სამართლიანობა. რაღაც სამეთვალყურიო საბჭოაო შექმნილიო რაღაცაო, რას აკეთებს ეს საბჭო? იმას აკეთებს ოკუპანტი ხალხი მოიყვანოს და გაახსოს ეს ისა რა ქვია გუნდი. რატო ვერ მოვა? თუ შეიძლება მეორე საკითხი მინდა მაგრამ და ხელახლა იყო თული რო მაგაზე დასახარჯო. აი სხვაგან გამოიყენე. არცეთ ქალაქში არ არის იმდენი პრობლემები, რა პრობლემების წინაშე დგას საერთოდ ფეხბურთი ფოთში. რაც ძალიან სამწუხაროა და ძალიან აღფრთინებადია ეს ფოთელი მოსახლეობისთვის, აქ ღირსების საკითხი ამ ქალაქისთვის. ხო, 11 ფეხბურთელი თამაშობს მოედანზე და 7 არის რუსი ჩამოყვანილი და ქალაქ ფოთში ეძახის მოსახლეობა და ახალგაზრდების აღფრთინება გამოიწვია, აღშფოთება ამან ოკუპანტის გუნდს.